Rustam Badghestreul Urbola și Sakartvelos Championat Sumaspindzla ganakhlebuli autodromi gaxsnilat Sakartvelos prezident ma gamoatsxada. Trasa Mikhail Saakashvilma piradat gamotsada da sapatio tsreze formula samit pirolma gaiara. Akhali autodromis gaxsnas prezidentis ojakhis tsevrebits estrebodnen. Saertashorisho standartebis akhali autodromi mtlianat kerdzo investitsiit ashenda. Sakartvelos Championatis finali noembershi gaimerteba. 20 წლის შემდეგ საქართველოს ჩემპიონატს რიულ რბოლაში პირველი ეტაპის გამარჯვებული ყავს პირველ ადგილზე გასული შოთა აფხაზავა ისევე როგორც კიდევ ორი გამარჯვებული მიხეილ სააკაშვილმა პირადად დააჯილდოვა ჩემპიონატის მეორე ადგილის მფლობელი რუსეთის მოქალაქე ვიქტორ შაიტერი გახდა დაჯილდოების ცერემონიალის შემდეგ საქართველოს პრეზიდენტმა გამარჯვებულ რუს და ქართველ მრბოლელებთან ერთად სიმბოლურად მეგობრულ რბოლაში მიიღო მონაწილეობა Მეგობრულ რბოლაში მონაწილეობამდე მიხეილ სააკაშვილმა ჟურნალისტებთან ავტოდრომის მნიშვნელობაზე ისაუბრა. ძალიან მნიშვნელოვანი რამე ხდება საქართველოში, რაც ბოლო წლებში ერთ-ერთ ჩემპიონ პირადად და ჩვენი თავრობის საუბარი მიხსნათ მივაჩნია, რომ შარშან 25% შემცდა თითქმის სიკვდილიანობა გზებს. Ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისათვის, რომ გავხდეთ თანამედროვე ცივილიზებული საზოგადოება. Ჯერ კიდევ ძალიან მაღალია, ჯერ კიდევ ძალიან ბევრი თავზე ხელ მოძღობია, მაგრამ სიკვდილიანობა გზაზე შეამცირა რა, რომ მაგარი გზები დაეკო და ქვედები კაცად უფრო ქვედები შევიდა ძალაში ხალხმა ხაუბა ხარი და პატრულს ცოტა უფრო მომთხოვნილი გახდა, რაც აბსოლუტურად აუცილებელია და ეს არავის არ უნდა ეწყიროს. Ეს არის ისევ ადამიანების უსაფრთხოებისთვის. Კიდე ადრე რა ხდებოდა, ადრე თბილისში პირველად თუ დაიწყო გზების დაგება, ბევრი ეს ბიჭი, რომელიც აქ ახლა დღეს ამ მანქანებზე იჯდა, იჯდა ხოლმე გზებზე იდგა ხოლმე და იქიდან სადაც ვაზისუბანში, ვარკეთილში, გდანში დავაგები და იქ იწყებდა რბოლებს და აწუხებდა ხალხს, უხდიდა საფრთხეს. ეხა აქვს თავისი ავტოდრომი, ჯერ საქართველოში გაიგზავნა, მთელი საქართველო მალე ავტოტრეკივით გახდება, მათ შორის ავტობანი და ყველაფერი დანიშნული, მაგრამ ამ ავტოდრომზე მოვიდნენ და გამოუშენ თავის ადრენალინი. პირი კიდე შეამცირებს, აქ დახარჯავენ თავის ენერგიას, მეტ პროფესიონალებს გახდებიან, მათ შორის მოყვარულებს უკეთესად ისწავლიან ჩემნაირები და ამიტომ გზაზე უფრო უსაფრთხოები იქნებიან. ჩვენ კიდე დიდი გზა გვაქვს გავსავლელი საგზაო უსაფრთხოების და კიდევ ერთი შოთა აკეთებს, ეს ხო გააკეთა და ეხა აკეთებს შემდეგ ბათუმში, ბათუმში ჩვენ აეროპორტის შემდეგ ვაშელი პრაქტიკულად ახალ ბათუმში 7 კილომეტრი ემატება სანაპირო ზოლს გოლიის მიმართულებით. Ik ketteba zalien magari stadioni Dadko Gichaishvilis proektit kartveli arkitektoris didi stadioni Dinamo shemdeg qolas didi ikneba uk ekha viqebt ra or tves chenblobas da ikve uk daqebulia mosavlebes samushob didi autotrekistvis ogoti kartingebis ikneba ik su moqarulebis ikneba zustad pirveli ikneba autotreki da mere momalshi varaudobt uk profesional trasas asats ასე რომ ესეც შემდეგ გეგმებია და ესეც რა თქმა უნდა არის შემოსავალი დამატებითი ტურიზმი დამატებითი ამას მეტი ტურისტი ჩამოყავს ვიდრე ფირმა ფორმულა პირველს ამიტომ ეკონომიკურად ჩვენ წეს უფრო მომგებიანი იყო და ამიტომ ინვესტორები წავახალისეთ ამის გასაკეთებლად წარმატებულ პროექტზე საუბრობდნენ გამარჯვებულები სპეციალურად ამ ტურნირისთვის საქართველოში რუსეთიდან და სომხეთიდან პროფესიონალი მრბოლელები ჩამოვიდნენ საოცარი ემოცია მაქვს. შესანიშნავი რბოლა იყო. არც კი ვიცი რა სიტყვებით გადმოცემ მიღებული სიამოვნება. ძალიან მომეწონა ადგილობრივი პილოტები. ძალიან მეგობრულად გვექცეოდნენ და არანაირი პრობლემა არ შექმნია. რბოლის ბოლოს თქვენ პრეზიდენტთან ერთად მოუსინჯე ტრასა. განსაკუთრებული გრძნობა იყო, რადგან ასეთი რამ მანამდე არასოდეს გამიკეთებია. შესანიშნავი ღონისძიებაა და ძალიან დიდ წარმატებას გისურვებთ. პირველ რიგში გეტყვით, რომ ძალიან ბედნიერი ვარ. ეს ყველაზე მნიშვნელოვანი და რთული რბოლა იყო ჩემს ცხოვრებაში. ძალიან ძლიერი კონკურენტები იყვნენ, ისინი მართლაც პროფესიონალები არიან. ჩემთვის დიდი პატივია ამ ბრძოლაში გამარჯობა. ძალიან მიხარია, რომ დღეს ახალ ავტოდრომზე ჩატარდა საქართველოს ჩემპიონატის პირველი ეტაპი წრიულ რბოლაში. მინდა მადლობა გადაუხადო ყველას, ვინც მნიშვნელოვანი ჩემპიონატის ჩატარებაში შეგვიწყო ხელი. ეს მართლაც დიდი საქმეა. ბოლო 20 წლის განმავლობაში საქართველოს ჩემპიონატი წრიულ რბოლაში რუსთავის ავტოდრომზე პირველად იმართება. განახლებული ავტოდრომი დღეს პრეზიდენტმა გახსნა. მიხეილ სააკაშვილი რუსთავში მეუღლესთან და უმცროს ვაჟთან ერთად ჩავიდა და ავტოდრომის ახალი ტრასა ფორმულა 3 დაგეგმა. სააკაშვილმა ავტოდრომზე შეკრებილებს ობიექტის განახლებაც მიულოცა. ყველას გილოცავთ ამ ახალი
ავტოდრომის გახსნას. Ძალიან მაგარი ადრენალინია მართლა, ყველას გირჩევთ. Მაგრამ ამის გარდა ჩვენ ახლა შევეჩვიეთ, რომ ვიძახით, რომ აღვადგინეთ პირვანდელი პიერსახე ქალაქების. Აღვადგინეთ ავტოდრომი. Აქ მე განწმუნებთ, ორი წლის წინ ვივარჯიშე პირველად ამანქანებს. ავტოდრომი აქ არ იყო. Იყო ყველაზე აყრილი ასფალტი, რაც მინახია საერთოდ საქართველოშიც კი. Ეს არის ახალი ავტოდრომი. 20 მილიონი დოლარი ჩადო შოთ აფხაზავამ და სხვადასხვაშორის კლასიკური ნიმუშია იმისა, რაც ნიშნავს ძალიან დიდ მნიშვნელოვანი ქართული პატრიოტული გზნობა. Შოთა მართალია. Შოთა მართალია. ქართული ჯერ ვერ ისწავლა, მაგრამ სიყვარულით, საქართველოს სიყვარული ერთი წამით არ დაიწყებია თავისი არც თუ ისე მოკლე ცხოვრების განმავლობაში. Რას ნიშნავს ქართული საქართველოს სიყვარული, როცა დაიბადე სხვაგან, გაიზარდე სხვაგან, შერიფული გააკეთე სხვაგან. Მაგრამ ყველაფერი ბოლო კაპიკით ჩადე იმაში, მათ შორის პრობლემების ფასად, რომელიც შეიძლება შეგიქმნან, რომ შენ ქვეყანაში რაღაცა აშენო, რაღაცა გაუმჯობესო. ადამიანები დაასაქმო. ახალი საშუალებები გახსნა და შექმნა. შოთა აფხაზავა არც და მისი მამა არც ძალიან მდიდრები არ არიან და არც რაღაცა მუდმივი შემოსავლის წყაროზე არ შედან. მაგრამ რაც არ უნდა ქონდეს ადამიანს, ბოლო კაპიკამდე მოუნარი მოახმარო შეკუთა ქვეყანას, ეს არის განსაკუთრებული ნიჭი. ეს არის ასევე რუსთავისთვის ძალიან მნიშვნელოვანი რამ. იმიტომ რუსთავში რუსთავი იყო, არ არის დასამალი 10 წლის წინ მომაკვდავი ქალაქი. ყველა გარბოდა აქედან, ვისაც შეეძლო უცხოეთში, ვინც არა თბილისში, ვისაც არც გაქცევა არ შეეძლო, ის უბრალოდ ელოდებოდა აი ესე ამ ქალაქის განადგურებას და ინფრასტრუქტურის საბოლოოდ მოშლას. რა თქმა უნდა, რუსთავში ჯერ 20%-იც არ არის გაკეთებული იმისა, რაც მინდოდა რომ გამეკეთებია ამ წლებში. მაგრამ ყველა გაჩერებული ქარხანა თითქმის ყველა ამუშავდა. გაიხსნა რამდენიმე ახალი ქარხანა. აი ეს ინფრასტრუქტურა, რომელიც არ არსებობდა, ხო? ეს ინფრასტრუქტურა ნულიდან შეიქმნა 3 წლის წინ ომის შემდეგ და ახლა არის პოსტსაბჭოთა სივრცეზე და მთელ აღმოსავლეთ ევროპაში ყველაზე წამყვანი ცენტრი ავტოსერვისის და მანქანების რეექსპორტის. და ამას დაემატა გვირგვინად ის ავტოდრომი, რომელიც ეს ავტოტრეკი, რომელიც გააშენა შოთამ და რომელიც ერთ კიდევ რომელშიც დამატებით რამდენი მილიონ დოლარს დებს, რომ ბოლომდე მიიყვანოს ეს საქმე. და ეს არის არამხოლოდ რამდენიმე ასეული ადამიანის დასაქმება აქ. ეს არის საბოლოო ჯამში რუსთავის აღორძინების ერთ-ერთი პატარა, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი მოზაიკის. ერთ-ერთი პატარა, მაგრამ მაინც ძალიან მნიშვნელოვანი წინ გადადგული ნაბიჯი. ის 100 თუ 200 თუ 300 ადამიანი, რომელსაც ეს უშუალოდ ასაქმებს. არის 100, 200, 300 ოჯახი, რომელსაც აქვს მეტი შემოსავლის წყარო. ეს არის მეტი საშუალება, რომ ჩვენ შვილებს მივცეთ უკეთესი განათლება, უკეთესი შესაძლებლობები, უკეთესი ჯანდაცვა ქონდეს. უკეთესი იმედი ქონდეს მომავალს. ამიტომ და ბოლოს და ბოლოს ძალიან სასიამოვნო რაღაცაა. ეს ყველაფერი იმისთვის კი არა, რომ აქ თავრობის წევრები მოვიდნენ და ამაზე ვიჯდეთ და გავისეინოთ. ეს არის თავიდან ბოლომდე კერძო ინვესტიცია, სახელმწიფო ფული პრაქტიკულად აქ დახარჯულა და ეს არის იმისათვის, რომ ამან ერთის ხრე მოიტანოს ფული, მაგრამ ძალიან გრძელვადიანად, ეს არის ჩქარა ამოღებადი ფული, მაგრამ მეორე ხრე მოიტანოს ის ოპტიმიზმი, ის ენერგია, ის დრაივი, რომელიც საქართველოს დააყენებს ფეხზე საბოლოო ჯამში ყველაფერ ერთად. ერთადერთი. ამიტომ მე მინდა რამაზ ნიკოლაიშვილს უსურვო, რომ საქართველოს ყველგან იყოს ასეთი გზები და უკეთესი, როგორც აქ შოთამ დააგო. და მე მგონი ამის შესაძ მაგრამ მამაზმა დააგო, მაგრამ ასეთი უნდა იყოს ყველგან. მე მინდა და მათ შორის რა თქმა უნდა გუბერნატორს, მე მინდა რომ ჩვენ სპორტის მინისტრს უსურვო, რომ ჩემზე ბევრად უკეთესი მოვლენები მოამზადოს საქართველოში და გავიდეთ საერთაშორისო არენებზე და მე მინდა ყველას გისურვოთ, ყველას ვინც აქ შეიკრიფეთ ამ მშვენიერ დღეს. კარგი განწყობა ყველას გვაქვს, ამის შენარჩუნება, ოპტიმიზმი და უკეთესი მომავალი. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ყველას.
თანამედროვე სტანდარტების ავტოდრომის მშენებლობა რუსთავში რამდენიმე დღის წინ დასრულდა. Ახალი ევროპული სტანდარტების შესაბამისი ტრასა ევროპელმა სპეციალისტებმა შეამოწმეს. Ახალ ავტოდრომზე სარბოლო ბილიკის გარდა მთლიანად შეიცვალა ინფრასტრუქტურა. Აშენდა ახალი შენობები, შეიცვალა ტრიბუნებიც, რომელიც 4000 კაცია გათვლილი. მომავალში რუსთავის ავტოდრომის ტერიტორიაზე ახალი სპორტული ობიექტების აშენებაც იგეგმება. Rusovelebisvis ძალიან მნიშვნელოვანია ეს იქიდან გამომდინარე რომ ერთი აგვაქ რუსთავში გვაგდა უკვე საერთაშორისო რუკაზე ამ ხრევას დაფიქსირდა რუსთავი და მეორე მხრივ ამ ინფრასტრუქტურის განვითარებამ გამოიწვია ის რომ უკვე შემოსული არაერთი მოთხოვნა სასტორ კომპლექსების შენობაზე ავტოდრომის გარშემო მე ფიქრობ რამოდენიმე წელიწადში 2-3 წელიწადში საქართველოსში უკვე ისეთი სპორტსმენები გაჩნდებიან რომელიც ევროპასთან სოფლიოს სხვადასხვა სპორტსმენებს სერიოზულ კონკურენციას გაუწევენ ძალიან დიდი მადლობა კეთილი საქმისთვის, კარგი იმის საქმისთვის, ეს არის სუპერზო ინვესტიცია. სამშრომლოვანი სპორტული ნაგებობა არის, ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ვაკურდებოდით ამ შენობას და მოწილობას ვღებულობდით და დარწმუნებული ვარ, რომ ასეთი ნაგებობა საბოლოო ჯამში მოგცემს იმას, რომ საკმაოდ მაღალი ხარისხის სპორტული შეჯიბრებებს უპასუხებს საქართველოს. არავინ არ ელოდა, რომ ასეთ სწრაფ დროში აშენდებოდა ფორმულა 3-ის ტრეკი საქართველოში. დღეს რამდენიმე ქვეყნიდან არიან წარმომადგენლები და ძალიან ბევრი ტურისტი ასევე უყურებს დღევანდელ გახსნას. ფიქრობ, რომ ეს არის დამატებით ახალი ადგილი, სადაც აუცილებლად ტურისტები ჩამოვლენ. საქართველოს ჩემპიონატი 8 ეტაპისგან შედგება, ფინალი კი ნოემბერში გაიმართება.